Ანიში და პროდუქტი 2019 წლის ანალოგიურ მაჩვენებლებთან შედარებით 6.2% შემცირდა. Თლიანში და პროდუქტის მაჩვენებელი ერთულ მოსახლეზე წლიურად 13.292 ლარით განისაზღვრა, რაც თავის მხრივ 4.274 დოლარს უტოლდება. Თლიანში და პროდუქტის დარგობრივ სტრუქტურაში ყველაზე დიდი წილით საბიტუმო და საცალო ვაჭრობა გამოირჩევა. ჯგუფში ავტომობილებისა და მოტოციკლების რემონტს 14.5% უჭირავს. უძრავ ქონებასთან დაკავშირებული საქმიანობების წილი კი 11.7%-ია. Შემდგომ პოზიციებს დამამუშავებელი მრეწველობა 10.8%-ით, ხოლო მშენებლობა 8.9%-ით ინაწილებენ. 2020 წელს თლიანში და პროდუქტის მოცულობა ყველაზე მეტად განთავსების საშუალებებით უზრუნველყოფის და საკვების მიწოდების საქმიანობებში შემცირდა. კლება 17.9%-ია. 22.3%-ით შემცირდა ტრანსპორტისა და დასაწყობების მიმართულება, ხოლო 18.9%-იან ვარდნა ხელოვნების, გართობისა და დასვენების სექტორში. Თლიანში და პროდუქტის მოცულობა 7.9%-ით გაიზარდა ჯანდაცვის სექტორში, ხოლო 3.6%-ით სოფლის მეურნეობაში. Არის დარგები, სადაც ცირედი ზრდაც კი შეინიშნება, მაგრამ საერთო ჯამში პრინციპში საკმაოდ დრამატული არის ვარდნა 6%-ზე მეტი. ეს აღემატება იმ პროგნოზებს, რაც გასული წლის განმავლობაში კეთდებოდა. პრინციპში სხვადასხვა სცენარებით იყო ეს პროგნოზები და შედარებით ყველაზე პესიმისტური პროგნოზი გათამაშდა სამწუხაროდ. ზრდა იქნება, ოღონდ დამოკიდებული არის ეს ყველაფერი იმაზე, რამდენად გაიხსნება ეკონომიკა, განსაკუთრებით ტურიზმის ნაწილში. არ უნდა გაგვიკვირდეს 6.2%-იანი კლება, ეს კი არა უფრო დიდი კლებაც იყო შესაძლებელი, იმიტომ რომ მთელი წლის განმავლობაში რამდენიმეჯერ ჰქონდა ძალიან მკაცრი შეზღუდვები დაწესებული, რომლის პირობებშიც სექტორების რაღაც ნაწილი იყო გაჩერებული, ასევე მთელი წლის განმავლობაში პრაქტიკულად ძალიან მიზერული ოდენობით შემოდიოდა ტურისტული ნაკადებიც და აქედანაც ძალიან დიდი ნაწილი დაიკარგა თლიანში და პროდუქტის. რაც შეეხება 2021 წლის პროგნოზს, პირველ რიგში ძალიან რთულია პროგნოზის გაკეთება და ამიტომაც ველოდები, რომ მთელი წლის განმავლობაში საერთო შორის ორგანიზაციების და მთავრობის პროგნოზები რამდენიმეჯერ გადაიხედება. ალბათ და ის თუ როგორი იქნება ზრდა მომდევნო წელს, დამოკიდებული იქნება, როგორი იქნება ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა ქვეყანაში.